BMG თბილისის მერიამ მოამზადა კანონპროექტი, რომლის ამოქმედების შემდეგაც ჰაერის დაბინძურების მიმართულებით სანქციები გამკაცრდება. დოკუმენტი პარლამენტში უახლოეს მომავალში უნდა შევიდეს და წინასწარი ინფორმაციით ამ კანონპროექტში სანქციების მოცულობა 200-დან 1000 ლარამდე გაიზრდება. ამ საკითხზე კახა კალაძემ გუშინაც ისაუბრა და განაცხადა, რომ თბილისის ტერიტორიაზე აიგრძელება ამტვერებადი მასალის სველი მეთოდის გარეშე დამუშავება, ანუ პროცედურა, როდესაც მტვერის ჩახშობა ვერ ან არასათანადოდ ხერხდება. აგრეთვე ამტვერებადი მასალის გადაუხურავი ან არასათანადოდ გადახურული ავტოსატრანსპორტო საშუალებებით გადაზიდვა. სანქციის ქვეშ მოექცევა სამშენებლო მოედნიდან ძარაგაურეცხავი ან საბურავგაურეცხავი ავტოსატრანსპორტო საშუალების გადაადგილებაზე. მსგავსი ფაქტების დაფიქსირების შემთხვევაში პასუხისმგებელი პირის მიმართ მკაცრი სანქცია ამოქმედდება. რა უფრო პრობლემურია სანქციის დაწესება თუ შემდეგ მისი აღსრულება, ამას უკვე სტუდიაში სტუმართან ერთად მოვიხილავთ და ჩვენი სტუმარი მაია ბითაძე თბილისის მერის მოადგილე იქნება, რომელიც უკვე სტუდიაშია და მას კიდევ ერთხელ მივესალმები. ანა, მოკლედ მტვერთან დაკავშირებით, მოდი მაყურებელიც გავარკვევთ, რას ნიშნავს და რეალურად რა პრობლემის მოგორებაზე საუბარი და მეორეს მხრივ უნდა ვიკითხო აუცილებლად დაანონს, ანუ გარკვეულ წარდგინაშიც დაანონს და სანქციების მოცულობის გაზრდა არის თუ არა პრევენცია თუ პრობლემა რეალურად იმაშია, რომ მონიტორინგი ხდებოდეს და შესრულება ევალდებულებოდეს ისე, რომ სხვაგვარად უბრალოდ არ შეეძლოს მშენებელი იქნება თუ გადამწყვეტი. ტრადიციული კითხვა კანონთან მიმართულებით მოკლედ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. კითხვა ძალიან სწორად არის დასმული, თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენ სანქცია საერთოდ არ გვქონდა. ანუ ეს არის ცვლილებები, რომელიც საერთოდ ახალ მუხლებს აყალიბებს ადმინისტრაციულ სამართალთა კოდექსში, ისეთი ქმედებებისთვის, როგორც არის მშრალი მეთოდით დამუშავება, საშენი მასალის, იქნება ეს ხე თუ იქნება ეს ქვის მასალა, ეს არის სატრანსპორტო საშუალებით გადაადგილება შეფუთვის გარეშე და სამუშაოების წარმოება შეფუთვის გარეშე, ეს არ არის აუცილებელი იყოს ბადე, ეს შეიძლება იყოს გარკვეული დამცავი ღიობები, შესაბამის სართულზე, სადაც აკუმულირებულია და სადაც მიმდინარეობს აქტიური მშენებლობა და კიდევ ერთი ძალიან საინტერესო მუხლი გვაქვს, ეს არის ბენზომზიდი მანქანების გადაადგილების ისეთი გადაადგილება, რომელიც ასე ვთქვათ ბეტონის სველი ბეტონის დაღვრისას იწყოს ასფალტის საფარის დაზიანებას. ეს იყო მუხლები, რომელიც საერთოდ არ არსებობდა, თუმცა როდესაც ჩვენ მუხლების შემოგვაქვს, რა თქმა უნდა, იქვე ისმის კითხვა, ეს მუხლი მკრაჩობილი ნორმა არ იყოს, საჭიროა მისი აღსრულება. ბუნებრივია, ჩვენ აღსრულება რომ გვინდა და არ გქონდა ამისთვის მექანიზმები, დღეს ძალიან ხშირად გინახავთ, რომ მანქანა ჩაიქროლებს და ბოლი ამოსდის, ეს ბოლი არ არის, რეალურად არის ტვრის ნაწილაკები, რომელიც ძალიან მძიმედ მოქმედებს ჩვენ ჯანმრთელობაზე, არაფერი არ ვთქვათ, რომ ნაცრისფერ არის ქალაქი და ყველა მცენარე გადაქცეული. ასევე მშენებლობის დროს და განსაკუთრებით თვალსაჩინოა სამუშაოების დროს, მათ შორის გზის სამუშაოების დროსაც გვაქვს ჩვენ იგივე ჩვენ კონტრაქტორებთან გვაქვს ეს პრობლემა, როდესაც ხდება მშრალი წესით დამუშავება და ეს ზიანს აყენებს არა მხოლოდ იმ ადამიანებს, რომელიც ამას ამუშავებენ, არამედ ირგვლივ მყოფებსაც აყენებს ზიანს. შესაბამისად, რა ხან ჩვენ არ გქონდა სამართლებრივი მექანიზმები, რომ მარტივად ჯარიმა, საყოდური მაინც გამოგვეცხადებინა ამ ადამიანებისთვის, ესეთ მუდმივად გაფრთხილების და თხოვნების რეჟიმში ყოფნა არაადეკვატურია, როდესაც სახელმწიფოზე ვსაუბრობ. შესაბამისად, მუხლები იქნა ფორმირებული და იმედი გვაქვს, რომ საქართველოს პარლამენტი მხარს დაგვიჭერს და ისინი დაინიციირებენ ჩვენი ავტორობით. აი, მოდი ხო აღსრულების ნაწილზე მინდა გადავიდე. მშენებლობაზე მერის შესაბამის სამსახურებელი იქნება ჩვეულებრივად. აი, გზაზე რომ მიდის მანქანა, საპატრულო პოლიცია შეიძლება თუ არა, რომ აღმასრულებელი იქნება როგორც შესაბამისი მუნიციპალიტეტი, ასევე იქნება საპატრულო პოლიცია. რამდენიმე უწყებაზე იქნება თუ საპატრულო პოლიცია დააჯარიმებს, ამ შემთხვევაში ჯარიმა სად გადაიხდება, ეგეც მაინტერესებს. ჯარიმა ნებისმიერ შემთხვევაში შედის სახელმწიფო ბიუჯეტში და იქიდან აწილდება, ასე ვთქვათ. ანუ ეს არ არის თქვა ჩინაგას საკითხის სამინისტროს ბიუჯეტი, რომელიც ანუ ზოგადად არა, ბიუჯეტი ახლა ეს ბიუჯეტის ასიგნებები ნაწილდება შემოსულობის, ეს არ არის მოსაკრებელი, რომელიც ადგილობრივ ბიუჯეტში შედიოდეს. შესაბამისად ვფიქრობთ, რომ ჩვენ იქით წლიდან უკვე ეს მექანიზმიც გვექნება, იცით რომ ახლა მტვერთან ბრძოლა პრაქტიკულად სახელმწიფოებრივი ბრძოლის ობიექტად არის გამოცხადებული, იმიტომ რომ ნამდვილად სერიოზული პრობლემა არის. გარემოს დაცვის სამინისტროს მიერ გამქვეყნებულ ანგარიშებში გამონაბოლქვთან ერთად სამშენებლო დაბინძურებაც მტვერი და ჰაერში სხვა დაბინძურების შემცველობა, ეს არის ყველთან გვაქვს ადგილ-ადგილ და ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ არ გვეგონოსო ჩვენ 10 წლის წინ ეს მტვერი არ იყო. უბრალოდ არ იყო მონიტორინგის სადგურები და გარემოს დაცვის სამინისტრო ეტაპობრივად აღადგენს, მუნიციპალიტეტსაც აქვს შესაბამისი ლაბორატორია და ეს ინფორმაცია ჩვენ ახლა და ახლა მოგდის ონლაინ რეჟიმში. ეს ინფორმაცია არ გქონდა ჩვენ თორე ელიავაზე მაგალითად იქ როგორც იყო ეს მტვერი 10 წლის წინ იგივე მტვერი გვაქვს, უბრალოდ მასშტაბმა მოიმატა, რაც უკვე ვიზუალურად გამოჩნდა ქალაქში. თქვენ თვითონ ახსენდებს
მშენებლობის გარდა ელევა ზუსტად ის ადგილია, სადაც დამუშავებიდან კი არ წარმოიქმნება მტვერი რეალურად, თქვა დასაწყობებისას. ამასაც ითვალისწინებს ეს სამუშაო მოედანზე. მთლიანად მტვერთან ბრძოლის, ასე ვთქვათ, კომპლექსური ღონისძიებებია, რომელიც სახიფათოა მშენებლისთვისაც, დეველოპერისთვისაც, მისი ოჯახის წევრისთვისაც, მეზობლისთვისაც და გამლელისთვისაც და ასე შემდგომ. მტვერის გარდა კიდევ ერთ, ასე ვთქვათ, მტკივნეულ საკითხზე შეგვიძლია გადავიდეთ, თუმცა სანამ საცობებზე ანა შენ დაგითმობ კითხოს, იქამდე მეტროს ახალ გეგმასთან დაკავშირებით, ამაზე ჩვენ ეთერშიც იყო გიორგი ბაბუნაშვილი საუბრობდა. პირიქით მეტროზე გადავალთ მე. კარგი, ჩვენ გადაცემის პირველ ნაწილში, როდესაც საუბრობდით doing business-ის რეიტინგზე, რომელთაც საქართველოს მე-6 ადგილს იკავებს, ეს გაუმჯობესებული მაჩვენებელი, არა მხოლოდ საინტერესო რეიტინგით, არამედ ყველა კრიტერიუმში არც ერთგან უკან არ დაგვიხევია. ერთ-ერთი ყველაზე ცუდი შედეგი, რაც გვაქვს, ეს არის საერთაშორისო ვაჭრობა 62-ე პოზიცია და ეკონომისტებთან, როდესაც საუბრობდით, დღეს მათ აღნიშნეს, რომ კიდე ქვე კრიტერიუმებს თუ ჩავშლით სხვათა შორის ამ ნაწილში საცობები არის doing business-ის ნაწილში ერთ-ერთი გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი საკითხი. საცობებთან დაკავშირებით მერიას გაცხადებული პოლიტიკა აქვს, რომ ის აპირებს შეცვალოს რეალურად სატრანსპორტო პოლიტიკა. და ამიტომ მივალთ მეტრომდე ყველაფრის შემდეგ, მაგრამ ეს ნაწილი არის ურთიერთდაკავშირებულია ყველაფერი. ჯამში რა ხდება ამ მიმართულებით სიახლეები რა გვაქვს? ანუ ჯამში მოკლე შესავალი მინდა ვთქვა, რომ აი ხა გიგივე მტვერი, საცობი, მეტრო, ანუ ეს ყველა ის თემაა, რომელიც ზოგადად ურბანულ განვითარებას თანს დევს და გადაჭარბებულ მოხმარებას იმ რესურსისას, რომელიც ამა თუ იმ დასახლებულ პუნქტს აქვს. ანუ ეკონომიკურმა განვითარებამ ჩვენ ამ საცობებისკენაც მიგვიყვანა, არასწორ ურბანულ განვითარებისკენაც მიგვიყვანა, ჰაერის დაბინძურება, ანუ ეს კომპლექსური ჯაჭვია. შესაბამისად, ჩვენი სტრატეგია არ არის ესეთი კონტექსტთან ამოვარდნილი და ნებისმიერი ქმედება, რომელიც იგივე ტაქსების რეფორმასთან იქნა დაკავშირებული, თუ ის მიწის ზედა მეტრო დავარქვათ, გინდა ტრამვაის მსგავსი გადასაადგილებელი, რა მნიშვნელობა აქვს? ეს არის სწრაფი გადასაადგილებელი საშუალება, რომელიც ეკოლოგიურად სუფთა იქნება და რომელიც, ასე ვთქვათ, იმ კორიდორში აღმოფხვრის და შექმნის საზოგადოებრივი ტრანსპორტის ხელმისაწვდომობის და გაუმჯობესების სქემას. საცობები ძალიან დიდი პრობლემა არის რამოდენიმე კრიტერიუმიდან გამომდინარე. პირველი, რომ ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი ფილტრები, ჩვენი ჯანმრთელობა, ეს არის ქალაქის ვიზუალური მდგომარეობა, იმიტომ რომ საცხოვრისად ეს ქალაქი გაუარესდა ძალიან ამ საცობების გამო, რომელიც იწვევს ხმაურს, რომელიც იწვევს ადამიანის სტრესს და იწვევს ჰაერის დაბინძურებას, რაც არ უნდა ჰიბრიდი იყოს ავტომობილი, მას გავლენა ადამიანის ჯანმრთელობაზე და გარემოზე მაინც აქვს. შესაბამისად, ჩვენი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომლის ქოლგის ქვეშ, ასე ვთქვათ, ჰაერის დაბინძურებასთან ბრძოლის გარკვეული ქმედებები არის, პირველ რიგში ითვალისწინებს იმას, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი გავხადოთ ხელმისაწვდომი და მაქსიმალურად კომფორტული. ამისთვის ნაბიჯები უკვე იდგმება და ყველა ის საგზაო რეაბილიტაციის პროექტი, რომელიც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, ეს არ არის, ჩვენ დღეს გაგვახსენდა კოსტავა, მოულწეს ვაჟა გაგვახსენდება და არა, ესე არ არის. ჩვენ თან ერთად იცით, რომ მუშაობენ ჩვენ უკვე გვაქვს შუალედური, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც გეგმავთ როგორც მიმდინარე წლის, ასევე მომდევნო წლის ბიუჯეტს. გვაქვს 11 ძირითადი კორიდორი, სადაც ეგრეთ წოდებული ბასლაინები, ან BRT, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის სწრაფი გადაადგილების სქემა, რომელიც მიიღწევა ან დახაზვით, ან შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობით, სადაც უპირატესობა ასეთ ახალ გზებზე, ანუ ისეთ გზებზე, როგორცაც ჩვენ მივიღებთ კოსტავა-შარტავას გზას, საფეხმავლო, საველობილიკო და საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის იქნება აბსოლუტური კომფორტი, მაშინ როდესაც შეზღუდვები იქნება პარკინგისთვის და შეზღუდვები იქნება მსუბუქი ავტომობილებისთვის. ამიტომ ვთქვათ, რომ ამ ნაწილში ალტერნატივა გაუჩნდება უკვე თბილისის მომხმარებელს, ღირსეული და თანამედროვე და ანუ ეს არ არის რაღაც ესეთ ვთქვათ მარსიდან მოტანილი ინფორმაცია, ეს არის გზა, რომელიც გაიარა თელმა მსოფლიომ, იმიტომ რომ ჩვენ რო ავიღოთ 20 არა 30 წლის წინანდელი ევროპის დედაქალაქები პარკინგს ვნახავთ ტროტუარებზეც გადავსებულ და არასწორად დაყენებულ მანქანებს, საერთოდ ადგილი აღარ იყო ფეხით მოსიარულეებისთვის, მაგრამ ჩვენ მაინც რეკორდი მოვხსენით, მოდი ვთქვათ, იმიტომ ტროტუარებზე გამთავსდით საერთოდ თავისი ჯიხურებიანად და ყველაფრიანად. ჯიხურების წინაშეც იცით, რომ ასე ვთქვათ, ბრძოლა გვაქვს გამოცხადებული იმ კონტექსტში, ცენტრალურ მთავრობასაც მიღებული აქვს უკვე შესაბამისი აქტი, რომელიც სტანდარტებს აწესებს, სად უნდა იყოს ჯიხურები განთავსებული და ვცდილობთ, რომ ახალი ნებართვები არ გაიცეს, ასე ვთქვათ, ახალი უფლებები არ გაიცეს ჯიხურებთან დაკავშირებით. იყო რამდენიმე ვთქვათ თემასთან დაკავშირებული საკითხი, რომელზეც ჩვენც მათ შორის მუდმივად ვაახლევთ ინფორმაციას, ხომ არ არის საბოლოო გადაწყვეტილება. ალტერნატიული ადგილების მოძიება უნდა მოხდეს იქ, სადაც
ნორმებს, რომელიც საქართველოს მთავრობას უკვე დადგენილი აქვს და ფეხით მოსარულებს ხელს არ შეუშლის, იქ იყოს განთავსებული, იმიტომ რომ თბილისი ავტოფარეხების ქარხანად გადაიქცევა. უბნებისაც შესაბამისად რა ხა გასაგები არის, რიგ შემთხვევაში ჯიხურების განთავსება ხდებოდა მომხმარებლების, თქვათ, სიმრავლიდან, იმიტომ რომ ბიზნეს მოუწევს მესმის, მაგრამ ჩვენ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ზოგადად ჩვენი ქალაქი სამწუხაროდ განვითარდა კერძო ინტერესებზე აგებით და არა საჯარო ინტერესებზე აგებით, იმიტომ მივიღეთ ის რაც მივიღეთ გადავსებული ქალაქი, ამოვსებული საჯარო სივრცეები, შენობა ნაგებობებით და ეს პრეტენზია, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ქალაქი არ ნიავდება და საჯარო სივრცეები ამოვსებულია ან ავტოფარეხებით, ან ჯიხურებით, იყოს ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ კერძო ინტერესებზე ავეგეთ ჩვენ და ანუ ბიზნესის განვითარების რაღაცა მოდელი ჩვენ 4 წლის განმავლობაში დავკარგეთ, ანუ გადავერთეთ მთლიანად ჯიხურებზე და ამ მშენებლობებზე, მათ შესაძლებელი იყო სხვა რაღაც განვითარებულიყო. ამიტომ ეს თუ სწორ ჩარჩოში არ ჩაჯდა ყველაფერი, ერთია რომ დაუშვათ ამას გვავალდებულებს, ჩვენი ვალდებულებები საერთაშორისო და ასე შემდეგ და მეორეა ეს ჩვენი საცხოვრისის გაუმჯობესების თემა არის და იგივე თქვენ შუალედური დასვლა ახსენეთ და ვიცი რომ საბოლოო იქნება უკვე ცოტა მოგვიანებით შუალედური დასკვნის გაცნობის შესაძლებლობა თუ დამუშავების ეტაპზეა, მაგრამ მოკლედ გეტყვით, საერთოდ ასე ვთქვათ, ძირითადი მიმართულებები, იცით რომ აქ სამი ძირითადი მიმართულებაა, ეს არის სამაშტო სქემები, რა თავის თავში გულისხმობს, რომ ინტეგრაცია უნდა მოხდეს მარშრუტების, მაგრამ მარშრუტების ინტეგრაცია აზრი არ აქვს თუ საზოგადოებრივ ტრანსპორტს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ აქვს სათანდო ინფრასტრუქტურა, ანუ ის სწრაფად თუ არ გადაადგილდება და მარტო არ გადაადგილდება ზოლში. შესაბამისად, სამაშტო სქემების გარკვეული მონახაზი გვაქვს და ამაზე ვმუშაობთ სამაშტო კომპანიასთან ერთად და ჩვენ ფრაგმენტულ კოლეგებთან ერთად. აქ იყო თქვენ წინა სტუმრობაზე გითხარით გათვალისწინებული სქემა, როდესაც მეტრო, ავტობუსი და სამაშტო ტაქსი ერთი გადახდის სისტემასთან ერთად ერთმანეთის კონკურენციაში არ შედიოდნენ და ერთმანეთს ამაზე ეს არის სამაშტო სქემა, თუმცა სამაშტო სქემისთვის ეს სწრაფი გადაადგილების კორიდორები ჩვენ უნდა გქონდეს, რომელსაც ჯერჯერობით 11 ვითვლით. ასევე გვაქვს წინასწარი ინფორმაცია, იცით რომ წელს 90 ავტობუსი უკვე შეძენილია და 2020 წლისთვის ჩვენ მთლიანად არსებულ ავტოპარკს განვაახლებთ მთლიანად, თუმცა აი ზომის ავტობუსებსაც ჩვენ ვყიდულობთ 8, 10 და 12 მეტრიანით, ჩვენ უკვე დაახლოებით 10,000-ით მეტი გზავის გადაყვანის საშუალება ექნება ჩვენ ტრანსპორტს, თუმცა ეს ბუნებრივია საკმარისი არ არის, როცა ჩვენ ვამბობთ რომ თბილისელებო ჩვენ გთავაზობთ უფრო სწრაფი გადაადგილების საშუალება, შესაბამისად უყურეთ როგორ გადაადგილდება თუმცა ადგილების რაოდენობაც უნდა შესთავაზო, ხო, რომ მეტი იყოს. საერთოდ გავამოხმარებიდან თუ გადავა უფრო პერიფერიულ ნაწილებში. არა, თბილისის ბოგდანებს ჩვენ აღარ დავინახავთ ვერა და რაც შეეხება უკვე მეორე ეტაპისთვის, ანუ პირველი რეკომენდაციები რაც გვაქვს ეს მერმაც და პრემიერმაც უკვე დაანონსეს, ეს არის 18 მეტრიანი ან უფრო დიდი ზომის გეწოდებული გარმოშკიანი ავტობუსები, რაც ბავშვობაში გვახსოვს თბილისში დადიოდა. ეს უკვე ისეთი რაოდენობის მგზავრთან ნაკადის გადაყვანის საშუალებას მოგცემს დაახლოებით 200-მდე ასეთი დამატებით ავტობუსი, რომ პრაქტიკულად ეს პრობლემა თბილისში რამოდენიმე წელიწადში გადაწყდება. განახლების შემდეგ ჯამში დაახლოებით რამდენი ავტობუსი იმოძრავებს ქალაქში? 1000-მდე ახლოვდება, დაახლოებით 1000-მდე და პლუს 900-ია ესეა, თუმცა ეს ის ბოლო მონაცემებით ზუსტი ინფორმაცია გვექნება, თუმცა ბუნებრივია, ეს არ ნიშნავს, რომ სამაშტო ტაქსები და ასე ვთქვათ კომპანიის საქმიანობა იხურება, არა, ჩვენ მათთან თანამშრომლობთ და მათაც ძალიან კარგად ესმით, რომ მათი ავტოპარკიც აბსოლუტურად გასანახლებელია, იმიტომ ძალიან უჭირს ტექნიკური დათვალიერების გავლა, როგორც მათ ავტომობილებს, ასევე უჭირს ტექნიკური დათვალიერების გავლა ჩვენ ბოგდანებს. და რო არაფერი ვთქვათ, ზაფხულში კონდიცირება, ახლა ვაიძულებთ ჩართონ კონდიციონერი, მაგრამ გამოდის წყობრიდან და ანუ კლიმა კონტროლზე ძალიან რთულია, თან სტანდარტსაც ვერ აწესებ ასეთ ავტომობილებში, იმიტომ რომ ვერ ზომავ ტემპერატურას შიგნით და გარეთ, როგორც ეს მაგალითად მანის ავტობუსში მუდმივად შეგიძლია დააყენო და არის და იგივე გრადუსი. ანუ ეს რა ვიცი, ალბათ აბსოლუტურად გამოსულია წყობრიდან. შესაბამისად, სამაშტო ტაქსების ადგილი, ჩვენ ვფიქრობთ და უკვე წინასწარი მონაცემები გვაქვს, იქნება გარკვეულ კორიდორებში, სადაც ისინი უზრუნველყოფენ დაერთებას, ეგრეთ წოდებულ წვდომას ავტობუსების ძირითად ხაზებზე და მეტრო სადგურებზე, რომელიც შუალედური რგოლი ექნება უფრო ერთი წერტილიდან მეორე ისინი ერთმანეთის კონკურენტები არ უნდა იყვნენ. მეტროზე ბოლო კითხვას
დავსვამ, ისე უნდა გავიხსენოთ ჩვენ რესპონდენტი, რომელიც ამ ეთერში საუბრობდა, რომელიც აღნიშნავდა, რომ თქვენ ნაწილობრივ დაადასტურეთ კიდეც ის ვერსია, რომელიც ახლა უნდა ვიკითხო, რომ თუ რკინიგზის იმ ხაზს გამოვიყენებთ, რომელიც დღეს და აღმოსავლეთ საქართველოს მიმართულებით არის მეტროსთვის, მაშინ ის რკინიგზისათვის გამოუსადეგარი იქნება და უნდა შევარჩიოთ ისეთი ამ შემთხვევაში ვაგონები და ელმავალი, რომელიც ამ ფუნქციას არ დააკარგვინებს რკინიგზას. არის თუ არა ეს კრიტერიუმი გათვალისწინებული იმ მოკვლევაში და იმ სქემაში, რომელზეც დღეს მერიამ მუშაობას ფაქტობრივად ეხლა იწყებს? ტექნიკურ დათვალიერებას მიდის ძალიან აქტიური მუშაობა ეგრეთ წოდებული მიწისა და მეტროსთან დაკავშირებით. ეს იქნება ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა პლუს პროექტირება, რომელიც ასე ვთქვათ, იგივე feasibility-ს ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევის გარკვეულ კომპონენტებს შეიცავს, რომელიც ზუსტად გვეტყვის როგორც კორიდორს, ასევე ზუსტად გვეტყვის ყველა იმ სპეციფიკაციას, რომელიც საჭირო იქნება მგზავრთან აკადის გადასაყვანად. ერთი რამ მინდა თქვა, რომ ეს ასე ვთქვათ რეკომენდაცია მათ შორის გენერალურ გეგმითაც გვაქვს ჩვენ მიღებული, თუმცა ბუნებრივია კვლევა აუცილებელია და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ გენერალური გეგმით აი ის ტერიტორია, ასე ვთქვათ სამგორიდან აეროპორტამდე მაღალი ინტენსივობის, მაღალი განაშენიანების უბნად ეგრეთ წოდებული სიტის ფარგლებშიც კი ფარგლებში სიტადაც კი თბილისის სიტად ასე ვთქვათ მოვიაზროთ, იმიტომ რომ იქ მოგცემს ჩვენ უფლებრივი ზონირების უკან რომ მაღალი ინტენსივობის განაშენება მიყოთ, შესაბამისად პრიორიტეტია ბუნებრივია გარდა იმისა, რომ საზღვაო ტრანსპორტს მოვისაგნისებთ იმ ტერიტორიაზე და სოფლიოში არ არსებობს ქალაქი განვითარებული, რომელსაც აეროპორტიდან იქამდე მარტო ან ტაქსი ან ნახევარსაათში ერთხელ ავტობუსი გადაყავს, ეს სრულად წარმოუდგენელია, ან რამდენი ავტობუსი უნდა მივამაგროთ აეროპორტს, რომ სულ მოყავდეს ადამიანები, ან ის ტერიტორია გასავითარებელია საზოგადოების საქმიანი ზონები, ასე ვთქვათ, მაღალი შენობები და ტრანსპორტისადმი ხელმისაწვდომობა, ანუ ეს ის კორიდორი იქნება, რომელსაც ფიქრობ, რომ ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს და თბილისის იმ მიმართულების, აღარ არის თბილისში, ცენტრალურ თბილისში ადგილი თუ შემომჩნია. და მით უმეტეს საჭიროება არის. მე წარმატება მინდა გისურვოთ, იმიტომ რომ ამ პროექტებთან დაკავშირებით დიდია ინტერესი, მოლოდინი და იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში გვექნება კიდევ განახლებული ინფორმაცია, მით უმეტეს რომ მერის სამსახურების მხრიდან არასდროს კომუნიკაციაზე უარი ფაქტობრივად არ მიგვიღო და მადლობა კვლევის პასუხიც არის ასევე ძალიან საინტერესო იქნება. მადლობა თქვენ მუდმივი თანამშრომლობისათვის. მაია ვითაძეს თბილისის მერის მოადგილეს მასპინძლობდით საქმიან დილაში